დღეს ახალი სტილით 24 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე მინას, წმინდა მოწამეებს ვიქტორის და სტეფანიას, წმინდა მოწამე ბიკენტის, ღირს თეოდორეს, სტუდიო აღმსარებელს, წმინდა მოწამე სტეფანე დეჩანელს. წმინდა მოწამე ბიკენტი ესპანეთის ქალაქ ავგუსტოპოლში დღევანდელ სარაგოსაში ცხოვრობდა. იგი სიყრმიდანვე ავგუსტოპოლის ეპისკოპოსის ნეტარი ვალერის მოწაფე იყო. როცა კეთილმსახურმა განათლებულმა და მჭრეტელმა ბიკენტიმ სრულწლოვანებას მიაღწია, მღვდელმთავარმა იგი დიაკვნად აკურთხა. იმ ხანებში უხთო სისასტიკით ცნობილი იმპერატორის დიოკლეტიანეს ბრძანებით ესპანეთში ქალაქ ვალენსიაში ქრისტიანთა დასაჯილად ჩავიდა მმართველი დაციანე. მისი ბრძანებით უამრავი ქრისტიანი შეიპყრეს. ხანგრძლივი გვემისა და წამების შემდეგ მათ საჯარო დაკითხვა მოუწვეს. პირველად ეპისკოპოსი წარადგინეს სამსჯავროზე. წღემსდავარი ჩუმად, თითქოს გაუბედავად საუბრობდა. მაშინ უშიშრად წარდგა წინ წმინდა ბიკენტი, რომელმაც მსაჯულებისა და შეკრებილი ხალხის წინაშე საჯაროდ აღიარა და ადიდა ჭეშმარიტი ღმერთი. განრისხებულმა მტარველმა მმართველმა საყრობილეში დაბრუნა დიაკვანი და ბრძანა სასტიკად ეწამებინათ იგი. უამრავი სატანჯული დაითვინა უფლის რჩეულმა. იგი ჯვარზე გააკრეს და გახურებული წკნელებით სცემეს. ნეტარ სურდა რა ჯვარცმული მაცხოვრის უნებებს სიარებოდა, თავადვე ითხოვა მიემსჯველად ჯვარზე. წამების შემდეგ მარტვილი კვლავ საპყრობილეში გამოკეტეს. წმინდა ბიკენტი მადლობდა და ადიდებდა უფალს მისთვის წამების დათმენა, რომ მოუხდა. გაოცებული მცველები ხედავდნენ მარტვილის საგნიდან გამომავალ ბრწყინვალე ნათელს და ესმოდათ, როგორ გალობდა ბიკენტი ფსალმუნებს. მეორე დღეს ნეტარი მოწამე ცეცხლში დაწვეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.